არასდროს არ მეგონა თუ ერთი ღამე ჩემს ცხოვრებას თავდაყირა დააყენებდა, მაგრამ ზუსტად ასე მოხდა ფიდიდის წვეულებაზე. ალბათ ვფიქრობ, რომ მოსაწვევი ერთ-ერთ ყველაზე დიდ სელებრიტთა ივენტზე ბევრისთვის ოცნება იქნებოდა, მაგრამ გპირდებით, რომ ის ღამე სრულიად საპირისპირო იყო. ყველაფერი ჩვეულებრივად დაიწყო. მე ლოს-ანჯელესში ვცხოვრობდი, მინდოდა რომ დიდი მუსიკოსი გამოვსულიყავი, როგორც ბევრი ყველა იქ. წინსვლა არ მქონდა და უკვე ვფიქრობდი დროს უაზროდ ხომ არ ვკარგავდი. შემდეგ კი მეგობარმა წარმომიდგინა ვიღაც პიროვნება, სახელად პრინცი. როგორც აღმოჩნდა, ის მდიდარი იყო, მისტიური და ასევე დიდ პროდიუსერებსაც იცნობდა. ჩვენ რამდენჯერმე შეხვდით ერთმანეთს. მან გაიგო, რომ მღვეროდი და მაშინვე შემპირდა, რომ ჩემ კარიერას საგრძნობლად შეცვლიდა და მითხრა, რომ ერთ-ერთ ყველაზე დიდ არტისტებს გამოცნობდა. ზუსტად მაშინ მიიღე მოსაწვევი Free Coffee-ის ექსკლუზიურ წვეულებაზე, რომელსაც თვითონ PDD გამართავდა მაიამიში. ვფიქრობდი, რომ ეს საღამო დაუჯერებელი და ცხოვრების შემცვლელი იქნებოდა, მაგრამ როცა მივედი, ვიგრძენი, რომ რაღაც რიგზე ვერ იყო. სახლი უზარმაზარი იყო, ვიტყოდი, რომ სასახლეც იყო. გარედან, შიგნიდან ყველა მხრიდან ანათებდა და ხალხი ყველგან იყო. სელებრიტები, რომლებიც მხოლოდ ტელევიზორში მინახავს, ასევე მოდელები და რეპერებიც, ყველაფერი არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა. მაგრამ როდესაც შიგნით შევედით, დაცვამ ტელეფონები წაგვართვა და რაღაც ბუშტისებურ кейსებში ჩადო. ასევე როგორც ჩანს, იქ აკრძალული იყო კამერა და ჩაწერა. ეს ჩემი პირველი ნიშანი უნდა ყოფილიყო, რომ წამოსულიყავი, მაგრამ მაგ დროს მიამიტი ვიყავი და ეს ფაქტი უბრალოდ დავაიგნორე. შიგნით ცოტა სხვანაირი ატმოსფერო იყო, საკმაოდ სიბნელე. ხალხს აუზში ვხედავდი, რომლებიც უკვე ნასვამები იყვნენ და შიშვლები ბანაობდნენ. ჰაერი კვამლით და ათასნაირი ძვირადღირებული პარფიუმებით იყო სავსე. მინდოდა, რომ მეც მათ სავით გამეტარებინა დრო, მაგრამ რატომღაც სასმელი არ დავლიე. შემდეგ კი, როცა მაღლა ავიხედე, ის დავინახე. PDD. ის არა მხოლოდ წვეულების ჰოსტი იყო, არამედ იმ ღამის მეფე, რომელიც ყველაფერს თვალს ადევნებდა. შემდეგ კი მე შემომჩნია. მას შემომხედა და თავი დამიქნია, თითქოს და რაღაც სიგნალი მომცა. თავიდან დისტანციას იჭერდა და მხოლოდ მიყურებდა. უცნაური შეგრძნება გამიჩნდა. სადაც გავიხედებოდი, მას ვოწყდებოდი, სადაც ის ან თავისით იცინოდა, ან უბრალოდ მომჩერებოდა. შემდგომ მოვლენები უფრო უცნაური ხდებოდა. ჩემთან მოვიდა ერთ-ერთი დიდის შვილი და გადმომცა ვარდისფერი ფლოსტები. მან მითხრა, ეს მხოლოდ VIP წევრებისთვისაა. მე უკან მივიხედე, მინდოდა რომ პრინციც წამეყვანა, მაგრამ მან ხელი დამიქნია. მხოლოდ შენ. ჩემი წინათ გრძნობა მეუნებოდა, რომ არ წავსულიყავი, მაგრამ შემდეგ ვიფიქრე, რომ ასეთი შანსი მეორედ არ მომეცემოდა. ამდენ ცნობად სახეს ვერც ერთ წვეულებაზე ვერ ვნახავდი, ამიტომ გავყევი. სახლი შიგნიდან უარესი იყო, უფრო ჩაბნელებული, მაგრამ ყველა ადამიანის მოძრაობას ვამჩნევდი. ხალხი მოკლედ რაღაცეებს აკეთებდნენ. კუთხეები უფრო შემზარავი იყო, თითქოს რა კოშმარში ვიყავი. ხალხი ჩაცმული იყო უცნაურ კოსტუმებში, რომლებიც ავლენდნენ თავიანთ ფეტიშებს. ასეთი რამ მხოლოდ ფილმებში მაქვს ნანახი. და ამ ყველაფრის ცენტრში იყო დიდი და ყველაფერს უყურებდა. შემდეგ კი მე შემომხედა. მინდოდა რომ სხვაგან გამეხედა, მაგრამ შეშინებული ვიყავი. მის თვალებში იყო ეს რაღაც სიბნელე, რაღაც არაადამიანური. ის ნელ-ნელა მიახლოვდებოდა და რაც უფრო მიახლოვდებოდა, მით უფრო მინდოდა იქიდან წასვლა. მან თქვა, ერთობი წვეულებაზე. ხომ იცი, ამის შემდეგ შენი ცხოვრება შეიცვლება. შემდეგ კი წავიდა. ვცდილობდი, რომ თავი მომესულიერებინა, მაგრამ ვერა, აქ ვეღარ დავრჩებოდი. გარეთ გასვლა მინდოდა, მაგრამ სანამ კარებამდე მივიდოდი, ის დამხვდა. მან ხელი მხარზე დამადო. ვერცადე რომ გამეღიმა, რომ ვერაფერი შეემჩნია, მაგრამ ხელი ჩამჭიდა, ახლოს მიმწია და მიჩურჩულა. ნუ ღელა, ბოლოს მაინც მიეჩვევი. მე ვუთხარი, რომ არ მინდოდა და წამოვედი. პრინცი გარეთ იდგა და შემზარავად იღიმოდა. მივხვდი, რომ მანაც იცოდა, რაც აქ ხდებოდა.
მეგონა რომ დიდი რამ გინდოდა გამოსულიყავი. ხელით გავწიე და გავიქეცი. მხოლოდ ის მახსოვს რომ გიჟივით მივბოდი. შემდეგ კი შევნიშნე ღია ჭიშკარი, რომელსაც ტყეში გაყავდი. როგორღაც მოვახერხე რომ გავსულიყავი და ტაქსი ამეყვანა. როცა როგორც იქნა სახლში დავბრუნდი, გავიაზრე თუ როგორი შეცნობა დაუშვი იქ მისვლით. გამიგია რომ ხალხი ცნობადობისთვის ყველაფერს გააკეთებს, მაგრამ არ მეგონა თუ ანალოგიურ სიტუაციაში მე აღმოჩნდებოდი. ახლა როცა ტელევიზორში მას ხედავ, მახსენდება ის კადრი, როცა წვეულებაზე წინ მედგა, მიყურებდა და რაღაცეებს მეუნებოდა, თითქოს და მისი სათამაშო ვიყავი. და ვიცი რომ არიან სხვები, რომლებიც იგივე სიტუაციაში იქნებოდნენ, არიან და იქნებიან. ამერიკელ რეპერს შონ დიდი კომს სერიოზული ბრალდებები აქვს სექსუალურ ძალადობაზე. ისტორია დაფუძნებულია დიდი სწავლების ერთ-ერთ მონაწილეზე, ტანია უოლისზე. ის ინტერვიუში ამბობს, თუ რა შემზარავ მოვლენებს შეესწრო იქ ყოფნის დროს. თლიანი ვიდეო შეგიძლიათ მის ინტერვიუში ნახოთ. ჩვენ 2 დღის უკან ჩამოვედით ბევერლი ჰილსში, რომ ყველაზე ექსკლუზიურ წვეულებებს დავსწრებოდით. მე თვით დასაქმებული მუსიკოსი ვარ და სიმართლე გითხრათ, ჩემი კარიერისთვის ეს 1001 შესაძლებლობა იყო. გადავწყვიტე რომ ჩემი შეყვარებული შერიც წამეყვანა. არ წარმოგვედგინა რომ შეერთებულ შტატებში ჩვენი პატარა მოგზაურობა აქ მოგვიყვანდა. საიდუმლო წვეულება, რომელიც შონმა, ეგრეთ წოდებულ PDD-მ გააკეთა, დაუჯერებელი იყო. სელებრიტები, ნაცნობი სახეები, ყველა იქ იყო. ჯასტინ ბიბერი, ლედი გაგა, ადელი, ტეილორ სვიფტი და რა თქმა უნდა, თვით ბიონსე, რომელიც ქალღმერთივით გამოიყურებოდა. და რატომაც არა, ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ვარსკვლავი იყო, მაგრამ ყველაზე მეტად ჩემი ყურადღება დიდი მიიქცია, წვეულების ორგანიზატორი და ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ჩემი დიდ არტისტად გარდაქმნა შეეძლო. ღამე არაჩვეულებრივი იყო. სელებრიტები აუზში ცურავდნენ, სვავდნენ და ერთობოდნენ და ზუსტად მაშინ PDD მოგვიახლოვდა. ის მოგვესალმა და სასმელი შემოგთავაზა, რომელზეც უარს ნამდვილად ვერ ვიტყოდი. შენზე გამიგია ჯონ, მან თქვა. მისი ტონი სხვანაირი იყო, თითქოს და აღფრთოვანებული. დაუკონკრეტებ, უფრო მეტი ვიდრე მეგობრული. შენ გააქვს პოტენციალი, იქნებ რაიმე ერთად გავაკეთოთ. შოკირებული ვიყავი, რადგან თავად დიდი მაძლევდა შანსს თავის ინიციატივით, რომ ჩემი სახელი დიდებული გამხდარიყო. მაგრამ იმ დროს შერიმ რაღაც უცნაური შენიშნა. წვეულებაზე ბევრი ახალგაზრდა იყო. ბევრად ჩვენზე ახალგაზრდა, რომლებსაც უფრო ზრდასრული კაცები ჰყავდათ გვერდით. მაშინ ვიფიქრეთ, რომ ისინი მათი მშობლები იყვნენ. მაგრამ როცა საათები გადიოდა, ატმოსფერო უფრო მუქდებოდა. წვეულებაზე ვინც იყო, ნელ-ნელა ქრებოდნენ. უფრო ის ახალგაზრდები, ვინც მათზე დიდ კაცებთან იყვნენ. რაღაც ხდებოდა და სელებრიტების სახეზე ეს შესამჩნევი იყო. დიდი რამდენიმე არტისტებს ხელი ჩამოართვა. შემდეგ კი ჩემთან მოვიდა. მან თქვა, რომ ლაპარაკი უნდოდა და შემოთავაზა, რომ დავრჩენილიყავი, რომ რაღაც განსაკუთრებული ჰქონდა ჩემთვის შენახული. შერიმ მითხრა, რომ წასვლის დრო იყო. მე დავეთანხმე, მაგრამ როცა გასვლას ვაპირებდით, ორმა დაცვის წევრმა გზა დაგვიბლოკა და მაშინ პირველად დიდი ზღემილი გაქრა. ახლა მისი სახე სრულიად სხვა ემოციას აჩვენებდა. უკვე მიდიხართ? მან შემეკითხა. წვეულება თქვენთვის ახლა იწყება, მან განაგრძო. მათ სხვებისგან იზოლირებულ ოთახში შეგვიყვანეს. როცა ოთახებს უახლოვდებოდი, ვიაზრებდი, რომ იქიდან გვესმოდა ბავშვების ტირილის ხმები. ეს შემზარავი მოსასმენი იყო. გვინდოდა, რომ იქიდან წავსულიყავით, მაგრამ არ გვიშვებდნენ. როცა ოთახში შევედით, გავიაზრეთ, რომ ჩვენი ოთახში მსჯავრდებულები ვიყავით. PDD-ს ჩემგან რაღაც უნდოდა, მაგრამ ეს არ იყო მხოლოდ მუსიკის თაობაზე. ჩვენ მოგვატყუეს და ხაფანგში მიგვიმწყლიეს. ფიქრობდი, როგორ გავსულიყავით იქედან. შერი უზომოდ შეშინებული იყო.
ეს წვეულება ჩვენთვის არ იყო. ეს წვეულება იყო ვიღაცის ავადმყოფური სურვილების შესრულების. ამის შემდეგ დიდი მდაცვას უთხრა, რომ მათ შეეძლოთ რომ გოგო გაერთოთ. და უნდოდა რომ დიდი პრიზი, ანუ მე, მასთან დარჩენილიყო. ვეცადე რომ შერი დამეცვა, მაგრამ ვერაფერი ვქენი. მათ მიირტყეს და იატაკზე დამაგდეს. მისი სიცილი კი უკნიდან კოშმარივით ჩამოსმოდა. შონ დიდი კომს, ახლა ცნობილი მისი ლეგენდარული წვეულებებით, ემუქრება სერიოზული ბრალდებები, რომელიც მოიცავს ჯასტინ ბიბერზე, მერაია კერიზე, პარის ჰილტონზე და სხვა მრავალ ცნობად და არაცნობად სახეებზე სექსუალურ და ფიზიკურ ძალადობას. ისინი იყვნენ მისი ავადმყოფური წვეულების სხვერპლნი, სახელად ფრიქოვსი. შეერთებული შტატების სასამართლომ კომსი დაადანაშაულა ასევე სექსუალურ ტრაფიკინგში, რომელიც სრულწლოვან და არასრულწლოვან ადამიანებზე განახორციელა. ასევე დიდის ყოფილმა შეყვარებულმა, მომღერალმა კეისიმ, მასზე საჩივარი შეიტანა და დაადანაშაულა ექსტრემალურ მანიპულაციაში და ძალადობაში. დღეისთვის საჩივრების რიცხვი დღითიდღე იმატებს. დიდი ამ ყველაფერს უარყოფს, მაგრამ მისი უარყოფის მიუხედავად, სამყარო ელოდება მის სასამართლო პროცესს, რომელიც 2025 წელს გაიმართება.